Carierul licenței schema a halis sagnobrivi standardizatuis, ikneba tuara masterulubris competenții, scarm sazurali sagnobrivi, gamut stebida, ședzleben tuara, dausak mebeli, pedagoge bi schema și chartva stara formit. Registrația odstahut martam de grzaldeba. Rogor Miulocis, Mharet Mtsodneobis, Muzeum Shimitsol, Bebiebs gazapkhuli da khalta dghesasdzauli, shvilishvilebis monatsileobit moqobili ghonistsieba meda chemi bebia. Tadzris egzotika, rogoria ulamazesi parshevangebis, induri vertskhlis peri da chinuri samepo khokhbebis estafonuri tskhovrebis samqaro, romlis nakhva tskhvtis mshoblis midzinebis sakhelobis eklesiis ezoshi qololdghe sheizleba moakherkhot. Შეფასებისა და გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა 10 მარტს პედაგოგთა საგნობრივი გამოცდების რეგისტრაცია გამოაცხადა. Პროცესი 25 მარტამდე გასტანს. Საგნობრივი გამოცდები სავალდებულოა მხოლოდ მოქმედი პედაგოგებისთვის და რეგისტრირება მათთვის უფასოა. Მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლის თვალსაზრისით ეს ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია. Გარდა რვა ძირითადი სასწავლო დისციპლინისა წელს პედაგოგები გამოცდებს სამოქალაქო განათლებას და ესთეტიკურ აღზრდაში ჩააბარებენ. Ახალი საგნობრივი სტანდარტის შესაბამისად მასწავლებელი ვალდებულია, ანუ შესაძლებელია გავიდეს მხოლოდ საგნობრივ გამოცდაზე, ის ვინც არ არის სერტიფიცირებული, ხოლო სერტიფიცირებული მასწავლებელი უკვე ავტომატურად მეორე კატეგორიაში გადადის და მას ხელფასიც განსხვავებული მიეცემა. Რაც შეეხება გამოცდას საგნობრივში, ეს იგი ტარდება რამოდენიმე საგნობრივ კომპეტენციაში, არის ქართული ენა და ლიტერატურა პირველი მეექვსე კლასი, მათემატიკა პირველი მეექვსე კლასი, ბუნებისმეტყველება პირველი მეექვსე კლასი, პირველი მეოთხე კლასი კომბინირებულად, ეს ისევ დარჩა საგანში. Ამავე დროს ქართული, მათემატიკა და ასე შემდეგ მეშვიდე მე-12 კლასი ჩვეულებრივად ბარდება როგორც საგანი. Ხოლო რაც შეეხება უნარებს, როგორც აქამდე იყო უნარების გამოცდა, ამ ეტაპზე უნარების გამოცდა არ ტარდება, არ არის ესეთ სქემაში, არ მოიაზრება გამოცდა როგორც უნარებში და ხდება მხოლოდ მასწავლებლის კომპეტენციის განსაზღვრა საგნობრივად. Რეგისტრაცია ხდება ონლაინ რეჟიმში, გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე. Შევა პედაგოგი თვითონ შეუძლია პერსონალურად შევიდეს და დაარეგისტროს საკუთარი თავი გამოცდისთვის, ხოლო მას ვისაც არ აქვს ამის საშუალება, ალბათ ვთქვათ, არ აქვს კომპიუტერი და შემდეგ შეუძლია სკოლაში განახორციელოს აღნიშნული ქმედება, ასევე რესურს ცენტრიც მზადაა ნებისმიერ პედაგოგს გაუწიო შესაბამისი დახმარება. Რამდენიმე დღეა მიმდინარეობს გამოცდები ექსტერნატის წესით ჩაბარების მსურველ მოსწავლეთა შორის. Ექსტერნატის გამოცდაზე ზესტაფონის მეორე სკოლიდან წელს 4 მოსწავლე დარეგისტრირდა. Მოსწავლეები ტესტურ დავალებებს წერილობითი ფორმით აბარებენ. Აღნიშნული წესით მათ უკვე დაძლიეს ტესტები ქართულსა და მათემატიკაში. Ministrul Zanevi și Sabamisat, externist camustebi da izgo, 4 aprilie, da, mi-am dinareus, 5 aprilie, chatulit, ce în școală și tare registrebuli, o hutim usaule, mesche clasis, da, mi-e te clasis programa cea bara, uke, urma musaule, sami musaule, da, registrebuli, arismeturum de clasis, dam toreba surs, școala și mi-am dinareus, dam toreba 8 aprilie, 16 aprilie, da, da, izgeba. Ertianic esit, computerul este sistemit, metronul de clasis ca mustebis ceabareba. Arma de basusuri, metronul de clasis mustableus. Ce am întors ioli aris este, nu argi aris, mindarom ceabaro, metronul de clasis mi-au resemnat ceabare, da, se va minte metronul de clasis ceabaro. Da, va fi reproerul lui Zedat Gavite, inglisuri, rusul de istorie, da, ce ar fi ce se va replat. Რაც შეეხება მე-12 კლასში შემავალი საგნების ექსტერნატის წესით ჩაბარების გამოცდას, მას ელექტრონული ფორმით განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა ცენტრალიზებულად ზესტაფონის ერთ-ერთ შერჩეულ სკოლაში ჩაატარებს. Მე და ჩემი ბებია. Ბენეფისი მათთვის, ვინ სიცოცხლის დასაბამია, ვისაც სამყაროსა და კაცობრიობის ნახევარი ეტრფის და ფიანდაზად ეგება. Ვისი მოფერება და გაფრთხილებაც ერთრამე დღირს. Მან ყველაზე მეტად იცის სათუთი სიყვარული, ფაქიზი ურთიერთობების საკუთარ მონაგართან და თაობებთან. Დიახ, ისინი ბებიები არიან და თავიანთ განცდებზე დიდი სიყვარულითა და გრძნობით საუბრობენ. Ყველა ბებიას მინდა მიულოცო დედის დღე, იმიტომ რომ თუ არ იქნებოდნენ დედები, ვერ იქნებოდნენ ბებიები, ხო? Ყველა ქალბატონს უსურვო ჯანმრთელობა პირველ რიგში, ოჯახის კარგად ყოფნა, შვილების და შვილიშვილების, რამე თუ მე მგონი რომ ქალის ყველაზე დიდი ბედნიერება ალბათ ეს არის.
am de nehalgaz da, la mazbe postro, ureb, tidi, medi macro, meca se vikne, bigarga, hansda, albat, esari, oela feri, imis, misdam sa hurebaro, șuilis da, șuilis, șuilis, mopere baze upro. Zilieri, da, debiti emoții, albat, arar se vop. Talian pe dinieri, varum, aspata Anastasia, talian mihoars, maharbici, oela pers mișenia, talian mihoars Anastasia. Martla, ce mi-a pătat acasă pe hulie, ce mi-a la feria. Trevandeli, honestie, bari, sara, ce ule, brivi, este alien moment, ona, pe vipicreb, diroșe, idle, voda, pe boie, bistui, same, mie, zona, sara, sa, ira, gamur, ce bat, holme, albat, ura, trebinan, prodedeps, ulocaven. Talin sa si am un orat, kmaunda, da, ula, skaie, harda. Ეს მხარეთ მწოდნეობის მუზეუმში საგანგებოდ მოწყობილი ღონისძიების შთაბეჭდილებებია, რომელზეც ორგანიზატორებმა ზესტაფონში სხვადასხვა სფეროებში მოღვაწე ბებიები დაპატიჟეს და მათივე შვილიშვილების დახმარებით ლამაზი და შინაარსიანი საღამო მოუწყვეს. ჩვენს ღონისძიებას დავარქვით სახელი მე და ჩემი ბებია. ღონისძიებაზე მოვიწვიეთ საპატიო ქალბატონები, ბებიები და დღევანდელ ღონისძიების საზეიმო ნაწილს მართავთ მათი შვილიშვილების მონაწილეობით. მინდა უსურვო ბებიებს მხნეობა, გამძლეობა და კარგად ყოფნა. Minda ყველა ქალბატონს მიულოცო გაზაფხულის მოსვლა, უსურვო სიკეთე, სიხარული, სიყვარული და ყველა ოცნების ასრულება. Დღევანდელი დღეც და დღევანდელი საღამოც რა თქმა უნდა ქალბატონებს ეძღვნება, განსაკუთრებით ვეფერებით ბებიებს, ყველაზე საქმე და საყვარელ ადამიანებს. Ალბათ ყველას კარგად გვახსოვს ჩვენი ბებიების სითბო მზრუნველობა და სიყვარული და ყოველი დღე ყოფილიყოს მათთვის საზეიმო. Ღონისძიება თავისი პროგრამით საკმაოდ დინამიური და დასამახსოვრებელი გამოვიდა. Მისმა მონაწილეებმა მხატვრულ-ლიტერატურული ნომრებით შეკრეს კომპოზიცია, რომლის მთავარი დანიშნულება ბებიაზე, დედაზე, ქალსა და გაზაფხულზე ხოტბა იყო. გულიდან ლექსა და სიმღერად ამოხედგილი და უზომოდ პატივცემული ქალბატონების მისამართით მოკრძალებულა წარმოდგენილი. Albat ცოტა მთუიცის რომ ზესტაფონში ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის ეზოში რამდენიმე ეგზოტიკური ჯიშის ფრინველი ბინადრობს, რომლებსაც განსაკუთრებული მოულაპატრონობა სჭირდებათ. ეპარქია მუცხო ჯიშის ფრინველები 2-ოდე წლის წინ თბილისის ხოხვების სპეციალური საშენიდან ჩამოიყვანა. აქ ულამაზესი ფარშევანგების გარდა ინდური და ჩინური ჯიშის ხოხვები ცხოვრობენ, რომელთა ნახვასაც ყოველდღიურად ათეულობით ბავშვი ახერხებს. Ეს ეგზოტიკური ჯიშის ფრინველები ზესტაფონში მოიყვანეს ამ ტაძრის გახსნასთან დაკავშირებით. Იმის შემდეგ გაიხსნა ტაძარი. Აქ იყო 4 გალია. ერთი გალია ეკუთვნოდა თითოეულ წყვილს, მაგრამ ფარშევანგი იმხელა არის და მისი კუდი რომ გაიშლებოდა, ამიტომ ერთ გალიაში არ ეტეოდა. გაიხსნა 2 გალია და ესა დაეთმო ამ ფარშევანგს. Ძირითადად ამათი ინკუბაციის პერიოდი დაიწყება ეხლა. Ამათი ძირითადი დანიშნულება არის რომ ზესტაფონელ ხალხს და ბავშვებსაც ეს ეგზოტიკური ფრინველები რომ ნახონ და თავისთავად ისიამოვნონ მათი ნახვით. Ამათი კვების რეჟიმიც თითქოს რთული მოგვეჩვენება, მაგრამ არ არის რთული. Თუ დავაკვირდებით ყოველ გალიას აწერია მისი კვების რეჟიმი. Აქაც პატარები არიან. Ის სულ პატარა იყო რომ გაიზარდა ეხლა 7 თვის არის. Არა, ჯერ გეტყვით როგორ იკვებებიან. ზაფხულში ბალახი რომელიც ეზოში კრებთ და ეზოდან ვამარაგებთ, სიმიდი, ხორბალი, ბრინჯი, მზესუმზირა, მოხარშული კვერცხი უნდა თითო წვილს ყოველ დღე. Ეს არის 2 ჯიშის ხოხობი აქ ერთად, დროებით ყავს ერთად შეყვანილი, არის ჩინეთის სამეფო ხოხობი და ინდოეთის ვერცხლისფერი ხოხობი. Სხვათა შორის ინდოეთის ვერცხლისფერი ხოხობი უფრო კარგად მრავლდება ჩვენ პირობებში, ვიდრე ჩინეთის სამეფო ხოხობი. Მაგრამ ერთი მინუსი ის აქვთ, რომ შვილებს 3 თვის შემდეგ უკვე აღარ გუობენ. Шашан, ისეთ სცენარს წავაწყდით, რომ თითქოს აი ცხვირს რომ დაუჩეჩქავ და
niscartit dagmen, zustat ise moikca deda hohobi. Da am dros mama hohobi rogorechku bevuda deda hohobs rom am shvileps rogor kbenda. Prinvelebi guiknis exoticur garemos da ise da ces scenareebits isetia sherceuli qvela da chamotanili svadasva kveqnebidan sul dzirpasi da ravitsi bavshobits etanebian am qolapers nakhuloben.